კარგი, აბა გელოდებით, მითხარით, ვინ შექმნა ჩემი ყალბი პროფილი და ვინ დადო ჩემი პირადი ფოტოები? გელოდებით. ნასტია, შენ არ ყოფილხარ? მე რატომ გავაკეთებდი? ვიღაცა ისეთმა გააკეთა, რომელიც გაბრაზებული იყო მასწავლებელმა იქცა და შურისძიება მოუნდა. კოსტა, შენ იყავი, ვიცი რომ შეგიძლია ამის გაკეთება. მასწავლებელო მაიკ, თქვენ ყალბ პროფილს მე არასდროს არ გავაკეთებდი. აბა შენ იყავი დიმა? მასწავლებელო მაიკ, მე ინსტაგრამიც არ მაქვს, არც ვიცი როგორ გამოვიყენო. კარგი, აბა არ იტყვით ხო? გომბეშოებო. მასწავლებელო მაიკ, თქვენთან კარგი ურთიერთობა გვაქვს. ხო, მასწავლებელო მაიკ, გვიყვარხართ, არასდროს არ გაგივრცელებდით. კარგი, გომბეშოებო. იცით რა მასწავლებელო მაიკ, მგონი არასწორ ხალხს ეკითხებით. აი იქ წინ ორი რო იმათ უნდა კითხოთ. ბაჭიებო. მასწავლებელო მაიკ, ეგ რაში დამჭირდებოდა? ხომ იცით რომ არ მაქვს დრო რომ ფეიქ ეკაუნთები შევქმნა? კარგი, ნასტია. მასწავლებელო მაიკ, თქვენი მესმის ერთხელ ჩემი ფოტოებიც გაავრცელეს, ამიტომ არა, მე არ ყოფილვარ. ზარია, მაგრამ ოთახს არავინ არ ტატოებს, სანამ ვინმე თავის საქციელს არ აღიარებს. კარგით რა მასწავლებელო მაიკ, ხომ იცით რომ მე არ ყოფილვარ, შეიძლება გავიდე. მე უკვე არავისი აღარ მჯერა, თქვენ შორის ერთ-ერთი იტყუება. ლეილა, შენ კიდე დაჭიქი. მასწავლებელო მაიკ, თქვენ გამომწერებს შორის უნდა მოძებნოთ ეს ადამიანი, ეს იქნებოდა. მართალია მასწავლებელო მაიკ, თქვენ მხოლოდ გოგოებს ყავხართ გამოწერილი. აი ეს, აბა ადექი. კარგი მასწავლებელო მაიკ, უბრალოდ გეუბნებით რომ გოგოებს შორის უნდა მოძებნოთ. და შენ საიდან იცი რომ მე მხოლოდ გოგოებს ვყავარ გამოწერილი? ვა, მგონი მატყუარა ვიპოვეთ. არა, არა, მასწავლებელო მაიკ, უბრალოდ ნასტიამ თქვენი პროფილი მაჩვენა. გოგოებო, მოდიხართ, ვარჯიში გვაქვს. ჩვენ აქ გაკვეთილი გვაქვს, მაგრამ მერე შეგიძლია შემოხვიდე. რას გულისხმობთ, რა გაკვეთილი? მერი არ გესმის, მასწავლებელ მაიკს რაღაც პრობლემები აქვს. შენ ხო არ შეგიქმნია ჩემი ყალბი პროფილი და ფოტოები ხო არ დაგიდია? რა? ვერაფერს ვერ ხვდები. მასწავლებელო მაიკ, არავის არ შევუქმნია თქვენი ყალბი ეკაუნთი, შეიძლება წავიდეთ, მე თქვენ არსად არ გიშვებთ, დიანა, ადგილი დაიკავე. კარგი, ამას დამატებით გაკვეთილზე გავაგრძელებთ. მასწავლებელო მაიკ, რა გაკვეთილი? უნდა წავიდეთ ჩირლიდერებთან ერთად და ჩემ გარეშე ვერ ივარჯიშებენ. არა, დიანა, დედაშენმა მითხრა რომ შენ სწავლაზე უნდა იფიქრო, ამიტომ ახლა ჩვენ სწავლას დავიწყებთ. დიანა, არ მოდიხარ ვარჯიშზე? არა გოგოებო, ჩემ გარეშე წადით, დამატებითი გაკვეთილი მაქვს. კარგი წარმატებები, დიანა. კარგი დიანა, რვეული გახსენი, ახლა პატარა ტესტი უნდა დავწეროთ, რომ შენი ცოდნა შევამოწმოთ. მასწავლებელო მაიკ, უნდა გაიგოთ, რომ ჩირლიდერობა ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია. უცბად დავწერ თქვენ ტესტს და მერე წავალ, ვივარჯიშებ თუ შეიძლება. კარინა, წარმოიდგინე მაგარი იქნება, თმა გავიზარდოთ და მერე ქერად შევიღებოთ, დიანასნაირები ვიქნებით. მაგრამ არ მინდა რომ დიანასნაირი ვიყო. რატომ ძალიან მაგარია, ახლა ყველას ეგრე აქვს. ხო, და დიანასნაირი ტანსაცმელი და ჩანთები გვქონდეს, თითქოს ერთი ქარხნიდან ვართ. ხო, ეგ არის და მერე დიმა აღარ წავა დიანასთან. დიანას კლონივით ვიქნები, გესმის? მწვანე გაგიჟდი, რატომ გინდა რომ დიანას კლონი იყო? ეგრეც ძალიან ლამაზი ხარ. გოგოებო, იცით რა? თმას ვერ დაიგრძელებთ, თორე მერე გამელოტდებით. ჯიჯი, შენ გვისმენდი? ეგ ძალიან ცუდი საქციელია. კარინა, მიდი რა, დამთანხმდი. არ გისმენდით, თქვენ ლაპარაკობთ ხმამაღლა. არ მომწონს, როცა გოგოებს თმაში რაღაც წებო აქვთ. ხო და მერე ეს წებო ჩაახმებათ თმაში. ფუფ. ჯიჯი, უბრალოდ შენი შურთ ლამაზი თმა რო გაქვს. მადლობა, პატრიკ. აჰ, გასახდელშიც ვეღარ ვსაუბრობთ. ხო, წავიდეთ. ო, კარინა, დამთანხმდი რა, ძალიან მაგარი იქნება, მართლა. მეგობრებო, საღამოს ჩემ სახლში მოხვალთ, ჯული წავიდა და მოვიწყინე. ბროვასტი, გემრიელი პიცა თუ გექნება, მოვალთ. და საშინელებათა ფილმს უყურებთ. მეგობრებო, გპირდებით, იქ ყველაფერი იქნება. ჩვენ წამოვალთ. მოვდივართ. აი, გამომართვით მასწავლებელო მაიკ, შეიძლება ახლა წავიდე? კი, შეგიძლია, მაგრამ თუ შევამოწმებ და შეცდომა იქნება, ტესტის დაწერა თავიდან მოგიწევს. კარგით, მასწავლებელო მაიკ. დიანა, უნდა შეიცვალო, შენ კარგი გოგო ხარ. ნახვამდის მასწავლებელო მაიკ. ახალი ფოტო გამოჩნდა ჩემ პროფილზე. არა, ესენი ტყუილის დეტექტორზე უნდა შევამოწმო. და რა უნდოდა მასწავლებელ მაიკს თქვენგან? ვიღაცამ შექმნა მისი ყალბი ეკაუნთი და ფოტოები გაუვრცელა. ღმერთო ჩემო. მერი, შენ ახლა მოისმინე. დიანას უფრო სერიოზული პრობლემებიც აქვს. მასწავლებელი მაიკი აკონტროლებს, დედამისი აკონტროლებს და ჩვენთან ერთად სასიარულოდ ვერ წავა. ხო, დიანას ბრალია ყველაფერი. მერი, რას ამბობ? დიანას ბრალი არ არის. მაგრამ ახლა მორჩილი გოგონა გახდა. აი ეს ახალ ცეკვის კურსებზე შევედი და იქ ძალიან ბევრი ლამაზი გოგოა. თუ გინდა შენ შეგიძლია შემოხვიდე. რაიან, რა ცეკვები, რა ლამაზი გოგოები, ნასტია არსად არ გამიშვებს. აი შენი ცხელი შოკოლადი. დიმა, არ გინდა რომ თმის დაგრძელება გავიკეთო? საათისფერო, ეს ცოტა უცნაურია. უცნაური არ არის დიმა, მაგარია. მეც ვფიქრობ, რომ უცნაურია, ბიჭებო, უთხარით. დიმა, არ გესმის, მინდა რომ თმა დავიგრძელო და ფერი შევიცვალო. რომელი ფერი გინდა? დიანასნაირი. დიანა, არ თქვა, თორე დიმა ნერვიულობას დაიწყებს. გამარჯობა, აი ეს შეგიძლია ლატე გამიკეთო, ვარჯიში მაქვს ახლა. დიანა, გამარჯობა. გამარჯობა, რაიან. ცეკვის კურსებზე შევედი, ძალიან მაგარია, თუ გინდა შეგიძლია შემოხვიდე. რაიან, ჩრდილდერობა საკმარისია ჩემთვის. დიანა, რას მიირთმევ? ლატე მინდა, აი ეს, ოღონდ ჩქარა, ვაგვიანებ. დიმა, შეხედე, აი ასეთი გრძელი ლამაზი თმა მექნება და ბაფთებს გავიკეთებ ხოლმე. საათისფერო დარწმუნებული არ ვარ, დიანას არ მოეწონება. კოსტა, პიცას შემიკვეთავ? კარინა, რაც გინდა ის შევკვეთე. აი ეს პეპერონის პიცა გვინდა. აბა მასწავლებელმა მაიკმა რამე თქვა? დიანა არის იქ და გაიგებს იცოდე ჩუმად, მაგრამ ბლონდი არაფერი ისეთი არ უთქვამს, მხოლოდ იმ მყალ ბექაუნზე თქვა. ბლონდი ნახევარი დასვენება არ გაგუშვა, იმიტომ რომ უნდოდა გაეგო ვინ გააკეთა. შეგიძლია წაშალო? არა, ჩუმად იყავით, ეს გამოგვადგება ერთხელ, არავის არ უთხრათ იცოდეთ. ბლონდი შარში არ გაგვხვიო. ხო, შენი იდეა იყო, ჩვენი არა. რა ლაჩრები ხართ? აი, სად არის ცხელი შოკოლადი? დიანა, დაფიქრდი, შეხედე როგორ მოძრაობ. რაიან, მადლობა, მაგრამ ცეკვები არ მაინტერესებს, მხოლოდ ჩირლიდერობა. აი ეს ხო მაგარია? მია, ეს ძალიან მომწონს. და ნაწილ-ნაწილ რომ გადავიხადო, შეიძლება? მე ყავა მინდა თუ შეიძლება. ეს მაღაზიაა, კაფე კი არა, ამიტომ არანაირი ყავა და არა, ნაწილ-ნაწილ არ ვყიდი. აუ, აბა მია, ყველაფერი ესეთი ძვირი რატომ არის? მე მგონი თვითონ ცვლის ფასებს, იმიტომ რომ აი ეგ ზედა ვნახე ინტერნეტში 2 დოლარად. ეს გაიგე მია 2 დოლარად და აქ 200 რატომ ღირს? გამეცი პასუხი. იმიტომ რომ ეს ბრენდული მაღაზიაა. ინტერნეტი ინტერნეტია. ლეილა, ამას შეხედე, იცი რამდენი ხანია ეს მინდოდა? ძალიან მინდა. ღმერთო ჩემო გოგოებო, რატომ ხართ ასეთი გიჟები? ვინ გითხრათ საერთოდ რომ მე ამ მაღაზიაში ვმუშაობ? მია, ყველა მიცის სკოლაში, საერთოდ ყველა. მია, თუ იმ ზედასაც ვიყიდით და აი ამასაც ფასდაკლება არ გვექნება? აბა, გვიპასუხე. კარგი, დირექტორს დავურეკავ, ჩემი მაღაზია არ არის. უთხარი, რომ ორი ვარსკვლავი ყიდულობს რაღაცას და ფასდაკლება უნდათ. ვურეკავ, მეტი საღეჭი რეზნი არ აიღოთ ვარსკვლავებო. ლეილა, ძალიან მომწონს, შეხედე ამას. მიდი, გაისინჯე და შემოbrunდი. მოიცადე, იანა, ეს რა არის? ლეილა, გაუშვი ხელი. მოიპარე? იანა, ლეილა, დააბრუნე, არა. გოგოებო, იღბალი თქვენკენ არის, 10%-იან ფასდაკლებას გაგიკეთებთ. იცი რა მია, გადავიფიქრე, აღარ მინდა. ხო, მოიცა ჩემი ჩანთა. აჰა, წავედით. გოგოებო, მოდით, მალე დავიწყოთ ვარჯიში. უკვე გავახურე ჩემი სხეული. მასკოტ, ერთი წუთით, სიმართლე რომ გითხრათ, ძალიან ვწუხარ დიანას გამო. მასწავლებელი მაიკი აკონტროლებს, დედამისი აკონტროლებს. სმაილ, რამე გააკეთე, ძალიან დამჯერ გოგონად გადაიქცა. რა გავაკეთო, დიანას დედის წინააღმდეგ ვერ წავალ. დიანა დამწუდავლი გოგონა, ეს საშინელებაა. ხო, დიანას გამო ვწუხვარ, მასთან ერთად ღამე ვეღარ ვივლით ხოლმე. რას ნიშნავს არ გავისერინებთ? დიანას გამო მე სახლში არ დავრჩები. ისე ახლა სად არის დიანა? სმაილ, არ მომისმინე? მასწავლებელ მაიკთან დარჩა, მეცადინეობს, დამატებითი გაკვეთილი აქვს ერთი. კარგი, მითხარით, ვიწყებთ ვარჯიშს თუ არა? გამარჯობა ბავშვებო, მე მელოდებოდით? გამარჯობა დიანა. გამარჯობა სმაილ. გოგოებო, უნდა ვივარჯიშოთ. ეგეთი სახეებით რატომ მიყურებთ? დიანა, დიანა, შენ გამო სახლში არ დავრჩებით. გამორიცხულია, მხოლოდ შენს ოცნებები. მერი, ასე არ უნდა იქცეოდე. სმაილ, რა ხდება? საყვარელო, დედასთან პრობლემები გაქვს, ხო იცი? ჩვენ კიდე ღამე გვინდა სეირნობა და შენს გამო სახლში ვერ დავრჩებით. მეგობრებო, აღარ გვინდა ამაზე საუბარი, მოდით ვარჯიში დავიწყოთ. ხო, და ეს უკვე დიდი ხნის წინ უნდა გაგვეკეთებინა, ძალიან დამცხა. გოგოებო, საერთოდ ვერაფერი გავიგე. წადით სასეირნოდ ჩემ გარეშე, რა პრობლემაა? დიანა, ხო იცი, არ მინდა სახლში დამწუდავ გოგოსთან ერთად ვიყო. გასაგებია, სმაილ. კარგი გოგოებო, ვივარჯიშოთ. 1 2 3. G A M A R J V E B A. გამარჯვება! ბანი საუკეთესოა. ბანი მაგარია. G A M A R J V E B A. გამარჯვება! ბანი საუკეთესოა. ბანი მაგარია. გოგოებო, ახლა მითხარით, ვისი იდეა იყო, რომ ყველა წასულიყავით ჩემ გარეშე სასეირნოდ და რატომ ეძახით რაღაც დამჯერ გოგოს? ეგრე არ უნდა მომმართოთ, არ იცით? არ დამიძახოთ ეგ. ხო, მაგრამ შეიცვალე. მერი, გაჩუმდი. მოვრჩებით დღეს ვარჯიშს თუ არა? მასკოთ, დამთავრდა დღეს ვარჯიში, შეგიძლია წახვიდე. გოგოებო, თუ გინდათ გასეირნება წადით, მაგრამ სმაილს რატომ პატიჟებთ თქვენთან ერთად? არ მესმის. ჩვენ არ დაგვიპატიჟებია, ბიჭებმა დაპატიჟეს. მერი დაწყნარდი, რა გჭირს? უთხარით თქვენს ბიჭებს, რომ სმაილის წამოსვლა საერთოდ არ არის საჭირო. დიანა, შენი ბაფთა დაგივარდა, დიანა! მადლობა, ნასტია. დიანა, გთხოვ, დამჯერი გოგონა არ იყო, არ გიხდება. ნასტია, არ გესმის, ახლა საჭიროება ასე მოითხოვს, თორემ არ ვარ დამჯერი გოგო. ნასტია, რატომ მისდევ? გამოვიცვალოთ და წავიდეთ სასეირნოდ. ბაჭიების ჯგუფს სერიოზული პრობლემა აქვს. აბა, ხვალ ვარჯიშობთ? ხო. კოსტა ვარდისფერი ბიჭი მაღიზიანებს. დიმა, ნუ ნერვიულობ, სალათისფერი თმებს გაიცდის და შეიღებავს. დიანა იქნება. კოსტა, ნამდვილი დიანა არ იქნება. გოგოებო, ვის გავუკეთო ყალბი აკაუნთი, დიმას თუ კოსტას? ვისაც გინდა. კარგი, ორივეს შევუქმნი, უკვე ვიპოვე რაღაც ისეთი პირადული ფოტოები. ბლონდი, რისი მიღწევა გინდა? მაგრამ მაგარია ფოტოების გავრცელება. ბლონდი, საშიში თამაში წამოიწყე. ეს ყალბი აკაუნთები იქნებ გაიგონ რომ შენ ხარ და მერე არავინ არ დაგეხმარება. როდესაც გაიგებენ რომ მე ვარ, აქ აღარ ვიქნები, ვიქნები უკვე კოლეჯში. კარგი, კარგი. მისმინეთ, სანამ დიანას პრობლემები აქვს, არავინ არ გაისეირნებს. არა ნასტია, შენ წამოსვლა თუ არ გინდა დარჩი, ჩვენ გავისეირნებთ, ხო? ბიჭებო. საყვარელო, მე არსად არ წავალ. ხო, არც მე. მეგობრებო, ბოდიში, მე უარს ვერ ვეტყვი. ჩემო საყვარელო, ძალიან მიყვარხარ. მერი, კარგი რა, რანაირად იქცევი? დიანა, ნუ წუხდები. არსად არ მივდივარ შენ გარეშე. მადლობა ნასტია. მაქს, სად მივდივართ? რესტორანში, კინოში თუ პარკში? ფეხბურთელებო, ჩემ დიანას ნუ უყურებთ. დიმა, ვარდისფერო ბიჭო, უბრალოდ გასახდელებს უყურებ. ხო, ამ წითელ კარადას გვაინტერესებს როდის ჩამოვარდება. დიანა, შენ გეძებდი, ჩემ ოფისში უნდა მოხვიდე, დედაშენმა დამავალა, რომ მათემატიკა გამეცადინო. დიანა დამჯერი გოგონაა. კარგი დიანა, მიდი, კარგად. წარმატებები. მადლობა. კარგი დიანა, უწუხო რომ მასწავლებელ მაიკთან ერთად უნდა დარჩე. კარგად. დიანა, კარგად. კარგად ბიჭებო. რატომ? აჰა, ხო, დედაჩემი და ჩემი პირადი დღიური. სულ დამავიწყდა. დიანა, ხედავ, გასახლდაში მხოლოდ მე და შენ დავრჩით. ვა, დიმა, ხო, გამარჯობა, არ შემიმჩნევი ხარ აქ რას აკეთებ? შენც დამატებითი გაკვეთილისთვის რჩები მასწავლებელ მაიკთან? არა, დიანა, დამატებითი გაკვეთილებისთვის არ ვარ, შენს გამო დავრჩი. მინდა დაგელოდო სანამ გაკვეთილები მორჩება და სახლში ერთად წავიდეთ. კარგი, დიმა, დამელოდე. დიმა, ისევ მოგწონვარ, არა? მოწევებული ხარ. კარგი, დიანა, დაგელოდები. კარგი, დამელოდე. ბავშვებო, დაალაიქეთ ეს ვიდეო, გამოიწერეთ არხი და დააჭირეთ ზარს. საშინელ შარში გავევი, ახლა დამატებით გაკვეთილებზე უნდა წავიდე და სავარაუდოდ ყოველ დღე, მაგრამ კარგი, წავედი. კარგად. ყოჩაღ დიმა, მაგარი ხარ, შენ ეს გამოგივა. You say that you don't need me. You say let's take things slowly. I hope you realize you're playing with fire. I know what heartbreak feels like. I know I've shed some teardrops. I've been here before. If we don't stop.